Სამომშვიდო ვისაც ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი მიკროფონები და კამერები თბილისის სპორტის სასახლეშია, სადაც გრძელდება საპლეეფო მატჩები საქართველოს ეროვნული ჩემპიონატისა, ანუ სუპერლიგისა კალათბურთში. ნახევარფინალური მატჩი, პირველი ნახევარფინალური მატჩი, მათ შორის თორე ისე ნახევარფინალური შეხვედრა უკვე გაიმართა, ერთი ნახევარფინალური ამ თამაშის წინ, რომელშიც ქუთაისელები დამარცხდნენ სამინისტროს აკადემიის საკლუბო გუნდთან. დიახ, აქ ერთმანეთს ოლიმპიისა და არმიის გუნდები. შეგახსენებთ, რომ ოლიმპი და არმია გასულ ჩემპიონატში ერთმანეთს ფინალში დაუპირისპირდნენ. ჩემთან ერთად გიორგი გულბანი იქნება და სწორედ გიორგის ვესაუბრები და ვახსენებ, მასაც კარგად ახსოვს და ალბათ თქვენც, რომ ეს იყო საინტერესო მატჩი, რომელიც დამთავრდა არმიის გამარჯვებით 3-1. სამ მოგებამდე იყო და 3-1 მოიგო არმია. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, აქ ფავორიტი რა თქმა უნდა ოლიმპია, რადგან არმიელთა გუნდმა ფაქტიურად თუ განაცხადს გადავავლებ თვალს, რომლითაც დაიწყო მან სუპერლიგა, დაკარგა თითქმის ნახევარი. არ აყავთ ის კალათბურთელები, ვინც ყავდათ განაცხადში. როგორც ლეგიონერები, ასევე ადგილობრივი კალათბურთელები. რაც შეეხება ოლიმპს, მან შეინარჩუნა მეტნაკლებად თავისი როგორც ძირითადი, ასევე სტატდარიგოს კამი. ისე რომ დღეს ამ მატჩის ფავორიტი ოლიმპია, თუმცა თუ იმ ხუთეულში მყოფ კალათბურთელების ბიოგრაფიას და საკალათბურთო კარიერასაც გავიხსენებთ, მე მგონი შეიძლება მოხდეს სასწაული, რომ არმიამ ბოლომდე იბრძოლოს ამ გუნდთან და მერე ბოლო წუთებში რაც ხდება ხოლმე ასე დროს ყველას კარგად მოგესწრებათ. ეს სასწაული და ისე პრაქტიკულად ოლიმპიის რა თქმა უნდა უფრო უკეთესად დაკომპლექტებული გუნდი ყავს და მოსალოდნელია უფრო მეტად მათი გამარჯვება. ეს უბრალოდ ჩვენი აზრი, რომელსაც არავითარი პრაქტიკული მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის სასაუბრო თემა. ახლა ორივე გუნდის შემადგენლობის შესახებ წინვალე შესვლა. ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა კალათბურთელი, საკალათბურთო ოჯახის ერთ-ერთი წარმომადგენლის გიორგი ჯგერენაიესი და ანგარიში გახსნეს არმიელებმა 2-0. აი აქედან ბერიშვილი სამქულიანს ესროდა ხოლმე. რატომღაც ვერ გაბედა არც პაცაცია უარზე შორიდან ესროლოს და ჯგერენაიამ კარგად დაიცვა თავი, მაგრამ ბოლოს მაინც ჯარიმა. და ბურთიც ჩაითვალა. გიორგი, წარმოადგინოთ არასრული შემადგენლობა და შემდეგ ხუთეულები. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მე კიდევ ერთხელ მაქვს ბედნიერება ბატონ ჯავлет ფუხაშვილთან ერთად წარუძღვე რეპორტაჟს და აქვე გაგაცნოთ გუნდების ხუთეულები გავასწრო. ბატონ ჯავлет თუ რეალად როგორ აჯობებს? ალბათ ახლა ისეთ თამაშს წავიდა დასაწყისშიო, რომ ხუთეულები ჯობია მე სრულ შემადგენლობას თავად გაეცნობიან. სტენსოკი, მილოშევიჩი, თენეიშვილი, ბერიშვილი და ფაცაცი, ეს არის ოლიმპის სასტარტო ხუთეული. რაც შეეხება არმიას, ჯგერენაია, ფარღალავა, ბესო ლეჟავა, გიორგი გამყრელიძე და ირაკლი საყვარელიძე. ეს არის არმიელთა სასტარტო ხუთეული. მოგეხსენებათ, არმიას მთავარი მცველია კოტე ტუგუში, ხოლო ოლიმპს ხელმძღვანელობს გია კაზანჯიანი. შეხვედრის არბიტრებსაც შეეხება მაკა კუბატაძე, დავით ბერეკაშვილი და ირაკლი ბერიშვილის ჯიან დღევანდელ შეხვედრას როლანდ ხომერიკია მატჩის დელეგატი. ამასობაში თამაში გახურდა ფაქტიურად, შეიძლება ითქვას კიდეც, ანგარიში 2-2-ია და ორივე გუნდს ჰქონდა შანსი გაცილებით უფრო პროდუქტიული ყოფილიყო შეტევაში. ამჯერადაც სამქულიანი ტყორცნა ბერიშვილმა, თუმცა არ ჩავარდა ფარზე კი დროულად მოხსნეს ბურთი არმიელებმა და უკვე თავად გაადიან სტრაფიერიზე. ბერიშვილი შედიოდა მეტოქის ფარქვეშ, თუმცა საბოლოოდ დაკარგა ბურთი. 2-2 ანგარიში გასულია წუთი და 36 წამი. ამასობაში ჩვენ ვიყიდეთ მილოშევიჩის შესანიშნავი დაფარება. მართალია შემტევი იყო ტანმორჩილი ფარღალავა, მაგრამ მაინც ჩინებული ნახტომი იყო და აქვე ბერიშვილი, რომელსაც არ წავიდა სამქულიანი, ალბათ პასი პაცაციასთან. დიახ და 2 გოლა 4-2. ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რამდენი კალათბურთელი დააგდა არმიას და აქვე იმაზე ვთქვათ, რომ მათ სადარიგო და სკამზე ორ კალათბურთელს ხედავთ, ჩარაბიძეს და ბაბიაშვილს, მაგრამ ერთ-ერთი ვერ მიიღებს მონაწილეობას. მიუხედავად იმისა, რომ განაცხადში ყავთ შეყვანილი, რადგან ერთს მუხლის სახს არის ტკივა, მეორეს მხარი აქვს ამოგდებული, ისე რომ დღეს ფაქტიურად 8 კალათბურთელის მეშვეობით მოუწევს თავისი კლუბის ღირსების დაცვა კოტე ტუღურს მის
რა თქმა უნდა მის დამხმარე მწვრთნელებს და მათი ხელმძღვანელობით არმიის თითოეულ წევრს. კიდევ ერთხელ იმის შესახებ, რომ კოტე ტუღუშის ასისტენტები, ანუ იგივე მწვრთნელები გახლავთ ვაჟა მხეიძე და ანატოლი ბუბა ბერიშვილი. სამქულიანი პაცაციასი. ეს არ არის არც პირველი და არც უკანასკნელი პაცაცია გამოირჩევა, იმიტომ ძალიან ხშირად მიმართავს შორიდან ასეთ დაბომბვას მეტოქის კალათისა. და იმას შემდეგ რაც არმიელებმა გიორგი წაიყვანეს ანგარიში 2-0, ეხლა უკვე 7-2-ია, ესე რომ ოლიმპი გაიქცა 7-0. გამყრელიძე ბოლო წამებია, ვინ ესვრის, უკვე სროლაა საჭირო პარღალავა. მეტი გზა არ ქონდა პარღალავას და ჩინებული პასი და აუჩი გავიდა ბურთი. აქვე ბატონო ჯამლით, მე მგონი უპრიანი იქნება გავაცნოთ მაყურებელს ის ანგარიშები, რომელიც დღეს სპორტის სასახლეში დაფიქსირდა. შინაგაზაქვი და სამინისტროს აკადემიის კალათბურთელებმა ქუთაისს ძლიეს. საკმაოდიოა შეიძლება ითქვას ნახევარფინალის სკოლობაზე და დაწინაურდნენ სერიაში 1-0 83-62 დაფიქსირდა. ამ გუნდებს შორის გამართული შეხვედრაში ანგარიში ამ თამაშის დაწყებამდე დასრულდა ეს აღნიშნული მატჩი და ასევე დღეს გაიმართა მე-5-მე-6 ადგილებისთვის ბრძოლაში ერთი შეხვედრა. თბილისის დინამომ სლია სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდს 98-96 მოიგეს ირაკლი ხოშტარიას კალათბურთელება, ასე რომ დინამო გააგზავნებს ბრძოლას მე-5 ადგილისთვის, ხოლო თესეულ ალბათ მე-7 ადგილის მოპოვება შეეცდება უკვე სოხუმსა და რუსთავს შორის წაგებულ გუნდთან. ამასობაში პარღალავამ 7-4 გახადა ანგარიში, 2 ქულა შეძინა თავის გუნდს, არმიაზე მაქვს რა თქმა უნდა საუბარი და 3 ქულამდე დაიყვანა სხვაობა მეტოქესთან. ისევ აქვს არმია შეეძლება კიდე შეამციროს ანგარიშის ხვობა, თუმცა ამჯერად შეტევაში ჯარიმდება გიორგი გამყრელიძე და კარგავს პერსონალური შენიშვნა. ჩამორჩენის კიდევ უფრო აღმოფხვრის საშუალებას არმიას, რომ ოლიმპი დაიწყებს თავისი ერისს. ისეთ საინტერესო მოძრაობა იყო, ეხლა გამყრელიძე სულაც არ ჭირდებოდა ამ ჯარიმის აღება, მაგრამ რატომღაც ალბათ თავის დაუნებურად იყო ეს ხელი ისე დატრიალდა, რომ შეეხო, არა თუ შეეხო, არამედ უბიძგა მეტოქეს და ისე შეიჭრა სამწამიანში. ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი შეტევა ჰქონდა, ეს ყველაფერი სწორედ ისევ და ისევ ლაშა გამყრელიძის ინიციატივით მოხდა, მაგრამ მისივე ინიციატივით მოხდა ის მოძრაობა, რომელზეც დააფიქსირა დავით ბერეკაშვილმა ძალიან მყისიერად პერსონალური შენიშვნა თავდასხმაში. აქვე კიდევ ერთი ჯარიმა და საჯარიმოზე თენიაშვილია. 7-4 ანგარიში 3 საჯარიმოს იცვლის. 3 საჯარიმოს ანგარიში არ შეცვლილა 5-43 წამი პირველი პერიოდის დამთავრებამდე. 8-4 და 9-4 კვლავ 5-ქულიანი სხვაობა. იყო ანგარიში 7-2, მოკლედ ამ ნოდართან დაკავშირებით ხან თენეიშვილს წერენ, ხან თენიეშვილი, მე მგონი არის სწორი თენიეშვილი. თუმცა ამას არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. დავით ბერეკაშვილის კიდევ ერთი სასტვენი და კიდევ ერთი ჯარიმა და გაფრთხილება, რომ აპელაციის შემთხვევაში მიიღებს ტექნიკურს მიხეილ ბერიშვილი, რომელსაც მიიღო პირველი პერსონალური შენიშვნა. ჯგერენაია პერიმეტრზე, პარღალავა. ძალიან გაბედულად შედის პარღალავა. მისი 3 შესვლიდან 1 წარმატებით დასრულდა ბერიშვილი და ეფექტური ჩატენვა ზემოდან. 11-4. 7 ქულა. ყველაზე დიდი სხვაობა ჯერჯერობით პირველ პერიოდში. აქვე უნდა აღვნიშნოთ ალბათ ის გარემოებაც, რომ ერთ-ერთი პლუსი დღეს რაც არმიელებს შეიძლება ვთქვათ, რომ აქვს, ეს არის გულშემატკივრის ფაქტორი მეტოქესთან, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ნაჩვევი ვართ არმიელთა მხრიდან გაცილებით უფრო მრავალრიცხოვან წარმომადგენლობას ქობაგების მხრივ, წინა ჩემპიონატებზე რა თქმა უნდა უფრო მასშტაბური იყო მათი გულშემატკივრის რიცხვი სპორტის სასახლეში. დღესაც მაინც საკმაოდ აქტიურად უჭერს თავდაცვის სამინისტროს გუნდს თავისი ერთგული გულშემატკივარი, ასე რომ
საკმაოდ ისეთი კარგი განწყობაა სპორტის სასახლეში ამასობაში 11-6 ანგარიში ოლიმპის სასარგებლოდ და კიდევ ერთხელ გავიხსენოთ ის რომ ნახევარფინალური პლეი-ოფები მიმდინარეობს 3 მოგებამდე, ასე რომ ნებისმიერ შემთხვევაში მინიმუმ 3 თამაში ორივე ნახევარფინალში გაიმართება საუკეთესო ამ ორ წყვილს შორის, რომელიც შემორჩა ჩვენს ეროვნულ ჩემპიონატს. აქვე გავიხსენოთ ისიც, რომ ორივე მოქმედი ტიტულის მფლობელია, თუ არმია მოქმედი ჩემპიონია, ჯერჯერობით, ჯერ კიდევ ოლიმპიადის ქორქია საკანდელიძის მემორიალური ტურნირის გამარჯვებული, ასე რომ ალბათ ესეც გარკვეულ ინტერესს და დამატებით ხილს ბაძენს მატებს დღევანდელ მეტოქეთა დაპირისპირებას. საინტერესო სურათი იყო გიორგი, ახლა ბერიშვილი 5 შაბმაჯს ურიან კალათბურთელს შორის მოექცა. ცენტრი იყო ბერიშვილი და მან მაინც იმარჯვა. მიუხედავად იმისა, რომ მასზე რამდენიმე მაღალი კალათბურთელიც იყო, მეტოქის გუნდისა იმარჯვა ყოჩახ ბერიშვილი და ჯარიმა მიაღებინა მეტოქეებს. სულ შესვენება 13-6 ანგარიში, 3 წუთი და 53 წამია დარჩენილი პირველი პერიოდის დამთავრებამდე. არმიელებმა 6 წუთ ნახევარში მხოლოდ 6 ქულა აიღეს, ეს რა თქმა უნდა ძალიან ცოტა, მაგრამ გავიხსენოთ ისიც, რომ ძალიან ხშირად საქართველოს ჩემპიონატზე და არა მარტო სუპერლიგაში, არამედ საერთოდ ყველა ასპარეზობებში ძალიან ხშირად პერიოდს არ წააგავს. პირველ პერიოდში არ მისდის, მეორე პერიოდში წაუვა, მთელი პირველი ტაიმი ჩააგდო რომელიმე კალათბურთელმა ან რამდენიმე მერტად თამაში და მეორეში სულ სხვა რადიკალურად განსხვავებული სცენარი წარიმართა და რადიკალურად განსხვავებული სურათი მივიღეთ. ისე რომ იმედიანად ვიყოთ, რომ ინტრიგა ამ მატჩი ძალიან ძნელია, ამაზე პრაქტიკულად ფიქრი და დაფიქსირება რა ჩვენი აზრისა, მაგრამ მაინც რომ ამ მატჩი ინტრიგა ბოლომდე იქნება შენარჩუნებული. ძალიან ძნელი, იმიტომ რომ აი ამის უფლებას გვაძლევს თუნდაც მილოშევიჩის უპირატესობა, საკმაოდ ტანმაღალი, კუნთმაგარი, არა და შარაბიძე მე მგონი იყო ტოლფასი მისი მოწინააღმდეგე. რაც შეეხება ჯგერენაიას, ჯგერენაია არც სიმაღლით და არც წონით არ არის ტოლფასი მილოშევიჩის, მაგრამ ჯგერენაიას სასახელოდ უნდა ითქვას, რომ რამდენიმეჯერ ჩინებულად თამაშა. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც მილოშევიჩია, რომელიც თავის აი ამ უპირატესობას ძალიან ხშირად შედეგიანად ასრულებს ხოლმე თავის წონას და სიმაღლეს. ამასობაში ბერიშვილმა კიდევ 2 ქულა შეძინა თავის გუნდს, მისი ნადავლი 4 ქულაა, სწორედ 4 ქულით არიან დაწინაურებულები ოლიმპიის გუნდში ბერიშვილი და მასთან ერთად მილოშევიჩი. რაც შეეხება არმიას, 6 ქულა განაწილებულია 3 კალათბურთელზე. ბესიგლეჟავა სამქულიანების დიდოსტატი და აი ჯგერენაიამ ისმინა ალბათ არა ჩვენი რეპლიკა. ჩინებული პასი და 2 ქულა. შესანიშნავი მოძრაობა გამყრელიძის და ჯგერენაიამ 2 ქულა ახლა უბრალოდ ტაში დაიმსახურა ერთმაც და მეორემაც. მე მინდა ასევე გავიხსენო ის გარემოება და აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ძალიან კარგი იყო შარაბიძე მეოთხედფინალურ მატჩებში დინამოსთან სამთამაშიანი დაპირისპირება აქვს ხედველობაში, როგორც იქნა ვიხილეთ იჯგერენაია ყოველ შემთხვევაში მიახლოებული მასთან, როგორც ჩვენ ის გვახსოვდა თავის საუკეთესო პერიოდში და ძალიან კარგი იყო თვითონ ეს თამაშები. რა თქმა უნდა, ესეც მინდა ხაზგასმით აღვნიშნო არმიელებმა, როგორც გახსოვთ ალბათ, ძალიან დაძაბულ ბრძოლაში, ძალიან ტოლსტორ ბრძოლაში მოუგეს დინამოს სერია 2-1 და თავარი ერთ-ერთი შემოქმედი ამ გამარჯვების იყო სწორედ გიორგი შარაბიძე, რომელიც არმიელთა სამწუხაროდ დღეს ვერანაირად ვერ ეხმარება თავის გუნდს. ნუ ის განაცხადში კი არის, როგორც ბარატონმა ჯამეთმა უკვე აღნიშნა, თუმცა ტრავმა აქვს და თამაში ჩართვა ალბათ გამორიცხულია მისი ყოველ შემთხვევაში დღევანდელ შეხვედრაში და მოდით რაღაც ტრავმილებულებს შევეხოთ, თქვათ ასევე ისიც, რომ ბაბიაშვილის გარდა კიდევ უგრეხელიძეს აქვს სერიოზული პრობლემა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ის ასევე ტოვებს ამ სერიას. მინაშვილიც ემზადება მე მგონი გამოსასვლელად. ნახოთ თუ ამის ოახერხებს და შეცვლის ეს კალათბურთელი. რაც შეეხება ოლიმპს, როგორც ვიცი, ტატო თავარქილაძე იყო კითხვის ნიშნის ქვეშ მისი თამაში და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა აფიქრებდათ ოლიმპის სამსახურო შტაბის წევრებს, თუმცა ტატოს დღეს განაცხადში ვხედავთ, რამდენად
ჩართავენ მას თამაში. ეს უკვე მეორე საკითხი ამასობაში მილოშევიჩმა ბატონო როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, თავისი ფიზიკური მომაცემები ძალიან კარგად გამოიყენა და ვერავინ ვერ მოახერხა მისთვის ხელის შეშლა, ორი ქულა ჩააგდო და ჯგერნაიძეზე პერსონალური ჯარიმის ხორცის უფლებას მოიპოვა, ასე რომ მილოშევიჩი საკმაოდ ძლიერი კალათბურთელია. სხვადასხვა ძალიან კარგი შტაბ-ბიჭდილება დატოვა ჩემზე და ჩემ კოლეგებზე, ალბათ შენზეც მილოშევიჩი. ესეთი კარგი აგებულები, სიმპათიური, ძალიან მე ვიტყოდი პროპორციული ტანის მიუხედავად იმისა, რომ მისი სიმაღლე 2 მეტრი და 14 შეიძლება 15-იც არის, არ ვიცი, არ გაგვიზომავს, მაგრამ ისეთი აგებულებისა თითქოს აი რომ შეხედავ, თითქოს 12-ზე მაღალი არ არისო რა, როცა ცალკე დგას. და ამას იყენებს თავის ამოპირატესობას ყველა მატჩში მაქსიმალურად, ძალიან ძნელია მის წინააღმდეგ თამაში და რა თქმა უნდა გაუჭირდა ჯგერენაიას, რომელმაც ვაშკაცურად იბრძოლა და გაუჭირდება ჯგერენაიას ნაცვლად შემოსულ ვინც არ უნდა იყოს კალათბურთელს. შარაბიძე იყო ტოლფასი მეტოქემისი და შარაბიძე ვერ იღებს, უკვე თქვი გიორგი ჩემს ახსენე, ვერ იღებს ტრავმის გამო მონაწილეობას. ვერეგაშვილმა დააჯარიმა პაცაცია 5 ჯარიმა აქვს გუნდური მიღებული არმიას, 3 ოლიმპს, დარჩენილია წუთი და 54 წამი. შემოსასწორად ემზადება ბოისა, ანატოლი ბოისა, ამ გუნდს გამოაგდა ვლადიმერ ბოისაც, გახსოვს თამაშობდა ამ სეზონის დასაწყისში და ანატოლი ბოისა, რომელიც გუშინ ვარჯიშზე მე მას ვადევნებდი თვალს, სამქულიანებს ესწროდა და ჩააგდო რამდენიმეჯერ 10-დან 10. მაგრამ ვარჯიშია, თამაში გამყრელიძე არ წაუვიდა, ეს მეორე სროლა იყო ბესიგლეჟავას, რომელიც რამდენიმეჯერ გამარჯვებული იყო კონკურსში სამქულიანით ხორცნებისა. ჩინებული მოძრაობა, შესანიშნავი მოძრაობა თომარაძის, რომელიც მეხუთე ნომრით შემოვიდა, ითხოვს ჯარიმას, მაგრამ ასეთი მოთხოვნა შეიძლება ტექნიკურამდე მივიდეს. დააწყნარა ირაკლი ბერიშვილმა 28 ანგარიში, 12 ქულა სხვაობა, უკვე სოლიდური სხვაობა. მინაშვილი, მაგრამ ვინესრი შორიდან, აი ეს როლა არ წაუვიდა. მილოშევიჩი და ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი კალათბურთელი, რომელმაც შემოსვლისთანავე დაამტკიცა, რომ არა მარტო სწრაფია, არამედ ზუსტიც. ერტერონ მური, რომელიც ოლიმპა დაიმატა რეგულარული პირველობის დასრულების შემდეგ, ანუ კიდევ უფრო გაძლიერდა ოლიმპი მოგეხსენებათ რეგულარული ჩემპიონატი, სწორედ გია კაზანჯიანის კალათბურთელების გამარჯვებით დასრულდა. რის შემდეგაც ამ გუნდმა ძალიან იოლად 2-0 დაამარცხა მეოთხეფინალურ სერიაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი. თუ როგორ გავიდა, აი სწორედ მურიზე საუბრობდი რამდენიმე წამის წინ და მან კიდევ ერთხელ ხაზგასმით დაამტკიცა თავისი მაღალი კლასი. რაც შეეხება მეოთხეფინალური ბატალიების, ასე ვთქვათ, დინამოსა და არმიას შორის კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავს, იყო ალბათ მშვენება მართლაც პლეი-ოფისა მთლიანად, არა მარტო მეოთხეფინალის და მართლაც ძალიან საინტერესო სამი მატჩი ვიხილეთ, რომელიც საბოლოოდ არმიელთა გამარჯვებით აღინიშნა და თუმცა ახლა მურმა ჯარიმიდან არც თუ ისე საუკეთესოება განახორციელა და აცილა ბურთი და მინდა ვთქვა ისიც, რომ ზოგადად არმიასა და ოლიმპს შორის გამართულება ნებისმიერი შეხვედრა განსაკუთრებულ ყურადღებას, განსაკუთრებულ ინტერესს ატარებს. ასე იყო წინა სხვა მატჩებიც, რომელიც ამ გუნდებს შორის გაიმართა. მე მახსენდება პირველი დაპირისპირება ამ გუნდებს შორის, როდესაც ჩვენ ჩემპიონატში პირველი სეზონი, როდესაც ეს ოლიმპი შეიქმნა და ანდრიუ კატისმა ამასობაში ალბათ ამ მეოთხედის ბოლო 3 ქულა ჩააგდო, გამყრელიძეს არაზუსტი, ესე ვთქვათ, ბოლო ვაბანკის როლა იყო ეს და ნუ შევიდან თამას არაზუსტ ხორცსაჭი, იმიტომ რომ ის ვალდებული იყო ბურთი გადაეგდო. არა სტატისტიკაში ეს მაინც ითვლება. და სხვადასხვა ძალიან ხშირად აღმოჩნდებიან ხოლმე ლიდერი კალათბურთელები ამ მდგომარეობაში, რომ პერიოდის ბოლოს იძულებულია ესროლოს. ახლა კი მე მგონი რეკლამაა რა, გიორგი. და დაუთმოთ რეკლამას და მადლობა ევროპა ბეტს.
სამომხმარებლო ინფორმაცია თამაშებისა და სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემების შესახებ. აი ჩვენ გუნდებით პირდაპირ ეთერში პირველი მეოთხედის შემდეგ ოლიმპსა და არმიას შორის ანგარიშია 27-8. 19 გულით ამარცხებს საგალობითო კლუბი ოლიმპი ნახევარფინალური პლეი-ოფის პირველ შეხვედრაში არმიას. უნდა აღინიშნოს ის გარემოება, რომ არმია თამაშობს ძალიან შეასუსტებული შემადგენლობით. გუნდს რამდენიმე ტრავმირებული მოთამაშე ყავს, ისიც იცით, რომ პირველი წრის შემდეგ საქართველოს მოქმედი ჩემპიონი დატოვა ლეგიონერთა 100%-იანმა შემადგენლობამ და გუნდი დარჩა მთლიანად ქართველი კალათბურთელების იმედად და აღნიშნოთ ის, რომ ერთ-ერთი მთავარი წამყვანი მოქმედი პირი ვინც იყო პირველ წრეში ვლადიმერ ბორისა, ისიც გამოიცალა გუნდს, ასე რომ ეს ყველაფერი გასაგებია, რომ არმიას უკვე უდავო ფავორიტად აღარ მოიხსენებენ. ამასობაში ძალიან კარგად ითამაშა კოკა ტომარაძემ და კიდევ მორიგი 2 ქულით დააწინაურა თავისი გუნდი. უკვე 29-ით 8-ს იგებს ოლიმპი, 21 ქულაა ანგარიშის სხვაობა ოლიმპის სასარგებლოდ. ბატონ ჯავლეთ, რას ფიქრობთ, პირველი მეოთხედის შემდეგ აქვს თუ არა არმიას შანსი, რომ ამოკაჩოს ეს ჩამორჩენა? ძალიან მინიმალური, მაგრამ კალათბურთში კიდევ ამოთ ყველაფერი ხდება. მაგრამ საამისოდ საჭიროა სადარიგოს კამი. სადარიგოს კამი არ აქვს კოტეტუგუს. და აქ უკვე მხოლოდ სასწაული თუ იხსნის. მით უმეტეს რომ ყველაფერი წაუვიდა ოლიმპს და არაფერი არ წაუვიდა არმიას. მე ვისაუბრე მის შესახებ, რომ გუშინელ ვარჯიშზე ანატოლი ბოისამ 10-დან 10 სამკულიანი ჩააგდო, რამდენიმეჯერ მეტ კიდე ახლა გაუშვა სამკულიანი, მაინც და მაინც ხელს არ უშლიდნენ. არ იყო ისეთ წინააღმდეგობა, მაგრამ არ წაუვიდა. არა მარტო მას, არავის არც ერთი ტყორცნა, არც მინაშვილის შორიდან და არც საშუალოდან, არც ბესიკ ლეჟავას. მოგლეთ სამწუხაროდ ჯერ გარდა იმისა, რომ აკლია მრავალი კალათბურთელი, მრავალი წამყვანი და ორი მათგანი ზის სადარიგოთეს კამზე, რომელსაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ ეთამაშა შარაბიძე და ბაბიაშვილი მოწყობილობაში. მიუხედავად ამისა, კიდევ ის, რომ მათ არ მისდით ტყორცნები. კალათბურთი კი ჩაგდება რა, შეეხება მინაშის, რომელსაც ახლა კარგად მოხსნა ბურთი, აი მისცა საშუალება ფარღალავას სამკულიანი და აი კიდევ ერთი ჩვენ გვახსოვს ფარღალავას ზედიზედ 5 სამკულიანი ჩაგდებული. აი ახლა თუ არ ვცდები, მან უკვე მესამე ესროლა ამაოდ. ამასთან თითქმის ყველა კალათბურთელმა სადად ამასობაში შემოვიდა დვალიშვილი, კურტინაიტის ეს მეორეა, მაპატიეთ, ანდრე გაიდისი. ყველა კალათბურთელის გვალი, რომელიც თავდება აიზზე, მახსენებს კურტინაიტის, რომელიც ქართული კალათბურთის დიდი მეგობარია, ერთ-ერთი საუკეთესო წვრთნელი გახდა და გვიხარია ჩვენს. მორმა ითამაშა კარგად ჩინებული, შესანიშნავი ზედი კლასიკური გათამაშება, ბურთის ყოჩახ დვალიშვილი, აკაკი დვალიშვილი, ერთ-ერთი პერსპექტიული ახალგაზრდა თანმაღალი კალათბურთელი, რომელიც ძალიან კარგად თამაშობს სამწამიანში, ძალიან კარგად ესვრის საშუალო მანძილებიდან და მოედანსაც ხედავს. ეს იყო მიზეზი იმისა, რომ მან ჩინებული პასი მისცა გოგა ტომარაძეს. გულის აბედაშვილი, მაგრამ მანამდე იყო ჯარიმა, ვინ? მინაშვილი? დიახ, მინაშვილი დაჯარიმდა მურთან ბრძოლაში და მიიღო დღევანდელ შეხვედრაში თავისი მეორე პერსონალური შენიშნა. მსვლელობაში უკვე მეორე მეოთხედში 2 შენიშვნა გუნდური ჯარიმა დაუგროვდა არმიას, რაც შეეხება ოლიმპს. მათ ჯარიმა არ მიუღიათ ამ მეოთხედში. მე მივცემ თავისუფლებას და გავოცნობ სტატისტიკურ მაჩვენებლებს ამ გუნდებს შორის. ზოგადად მოგეხსენებათ პირველი დაპირისპირება 2011 წელს შედგა 2011-12 წლების საჩემპიონატო სეზონში ამ გუნდების და ძალიან დაძაბული მატჩი მე დავიწყე ამაზე საუბარი. მასობაში ანდრიუ კატისმა კიდევ ერთი 3 ქულა და პრაქტიკულად კატასტროფული ხდება ოლიმპის უპირატესობა 35-ით 8-ს იგებს გია კაზანჯიანის გუნდი. და ეს პირველი თამაში ჩემთვის განსაკუთრებულად შთამბეჭდავი იყო და როგორც იქნა გატეხა გიორგი ჟგერენაია ნავსი და არმიამ მეორე მეოთხედში გახსნა თავისი ანგარიში 35-10. მოკლედ ვიტყვი, ორი ჩემპიონატის განმავლობაში რეგულარულ პირველობაზე 4 ჯერ შეხვდნენ არმია და ოლიმპის კალათბურთელები ერთმანეთს. და უნდა ითქვას, რომ
თითო უკაცრავ სამჯერ მოიგო არმიამ და ერთხელ ოლიმპმა, რაც შეეხება შარშანდელ ფინალურ სეზონს, ფინალურ სერიას, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ბატონო ჯავლეთ 3-1 მოიგო არმიამ და ძალიან დამსახურებულადაც. გარკვეულწილად დიდი წვლილი შეიტანეს მაშინაც და წელს პირველ წრეშიც ლეგიონერებმა ამ გამარჯვებებში, ხო მას შემდეგ რაც გუნდი ლეგიონერების გარეშე დარჩა, ეს იყო მეორე წრე რეგულარული პირველობისა, 98-56 მოიგო 13 აპრილს იყო ეს თამაში და უკვე ლეგიონერებისგან დაცლ არმიას ადვილად აჯობა ოლიმპმა, ისევე როგორც დღეს ხედავთ ჩვენ და საკმაოდ იოლად უსწორდება კოლეტუღუშის გუნდს საკალათბურთო კლუბი ოლიმპი. გიორგი, ყველაზე მთავარი არის ის, რომ 13 წუთში არმიამ მხოლოდ 10 ქულა მოაგროვა. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ოლიმპი ისეთ დაცვას თამაშობს, რომ ბურთი არ უნდა ჩავარდეს, მაგრამ არ ვარდება ეს ბურთები, აი ეხლა ჩავარდა. ორიოჯერ ჯგერენაიამ იყოჩაღა რა. 4 ქულა ჯგერენაიამ შეძინა ამ პერიოდში. ჯგერენაია სანგარიზზე. უკვე რამდენი ქულა? 8 ქულა. 8 ქულა. ყველაზე შედეგიანი ყოჩაღ ჯგერენაია, ყველაზე ახალგაზრდა. და ერთ-ერთი ტანმაღალი თავის გუნდში, მაგრამ არა ტანმაღალი ორივე გუნდში. პაცაცია ძალიან კარგი მოძრაობა, მაგრამ დაცვაში ნორმალური თამაში იყო, ელემენტარული შეცდომა. ბედიც არ სყალოს, პაცაცია სამქულიანი და თამაშს განაახლებენ ოლიმპის გუნდის წევრები. ოლიმპიადის შემადგენლობაში მოხდა ცვლილება, მოედანზე შემოვიდა ბექა ცივცივაძე. შენეს ვქვი, მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა გავუსვა ხაზი. აი ხუთეული ახლა ასე გამოიყურება. ჯგერენაია და დანარჩენი 4 თანმორჩილი შედარებით კალათბურთელი. ეს არის ბოისა ანატოლი, შემდეგ ლეჟავა ბესიკი, ბექა ცივცივაძე და გიორგი, ანუ ლაშა გამყრელიძე. რაც შეეხება ოლიმპს, მართალია ეხლა არც ვერც ოლიმპი დაიტრაბახებს სიმაღლით, რადგან წვრთნელმა გაიყვანა თანმაღალი კალათბურთელები, ამასობაში ბერიშვილი იბრძოდა მის წინააღმდეგ ჯერენაია, რომელმაც არ მისცა თავისუფლად ბურთის დამუშავების საშუალება. 38-12 სხვაობა 26 ქულა, მაშინ როდესაც გასულია სულ 14 წუთი მატჩის დაწყებიდან. პაცაცია 3 ქულა და უკვე 29 ქულამდე ავიდა. ესე იგი ფაქტიურად 14 წუთში 29 ქულა სხვაობა. საკვლავ ჯგერენაია მოახერხა ეთოქის კალათში ბურთი შაგდება, უკვე 10 ქულა არმიელთა 24 ნომრის ანგარიშზე, რაც შეეხება ოლიმპს, აქ ყველაზე შედეგიანი მილოშევიჩია 9 ქულით, რომელიც უკვე საადარიგოთა სკამზე გაამწესა კიაკაზანჯიერმა და მას დროებით დასვენების საშუალება მისცა. ოლიმპის ხუთეულს კი რაც შეეხება მიქელაძე, პაცაცია, გულისაბედაშვილი, ბერიშვილი და დვალიშვილი, ესე გამოიყურება პარკეტზე მყოფი ხუთეული ოლიმპის გუნდს გულისხმობ, რა თქმა უნდა, და ორი ცვლილება ერთბაშად კოტეტუღუშის გუნდის რიგებში. ჯგერენაია და გამყრელიძე ეჯდებიან საადარიგოთა სკამზე და მათ ნაცვლად შემოდიან საყვარელიძე და ლეჟავა იყო, თუ არ ვცდები, ფარღალავა შემოვიდა, თუ არ ვცდები, ეგან სწორედ ეს კალათბურთელი იყო საადარიგოთა სკამზე. ბატონო ჯამეთ, მართლა ძალიან დიდია დანაკლისია იმ ტრავმირებული კალათბურთელების არმიელთა რიგებში და მაგრამ ჩვენ თლა ტრავმას ნუღარ დავაბრალებთ, იმიტომ რომ სხვაობა არის 27 ქულა და რა თქმა უნდა, გარდა აი ამ ტრავმირებული კალათბურთელების არ ყოფნისა, გარდა იმისა, რომ ასევე გამოსტილი ბაბიაშვილი და თანმაღალი შარაბიძე, რომელიც ძალიან ძლიერი ფიგურაა ამ გუნდში, საადარიგოთა სკამზე ზიან როგორც მაყურებლები, არ მისდით თამაში არმიელებს, არ მისდით. ეს არ არის ის, რომ კომბინაცია არ გამოსდით, რომ აქ იყოს მწვრთნელი დამნაშავე. ესე იგი თითოეულ კალათბურთელს ალბათ თავის თავზე ეშლება ნერვები. არ წავიდა არც ლეჟავას, არც გამყრელიძეს, მე ხორცნებზე მაქვს, სოლებზე მაქვს საუბარი. არ წავიდა არც ბოისას, აი ნახოთ, ჩავარდება არა, არც ეს არ წავიდა. რამდენი ხორცნა, პროცენტულობა ძალიან დაბალია. ასეთ შემთხვევაში რაღაც წარმატებაზე ფიქრი უკვე მე მგონი ილუზია. ბერიშვილი ესური ჩააგდო. ვერ ვიტყვით რომ ფარღალავამ ხელი არ შეუშალა. მაინც მიწვდა, მაგრამ არა ბერიშვილის ხორცნა ზუსტი იყო, ვერ შეუშალა და უკვე 30 ქულა გახდა სხვაობა. ცივცივაძე
და რამდენი დიდო სტატია ახლა მოედანზე სამქულიანებით ხორცს. ბექა წივწივაძე, ბესი გლეჟავა, ანატოლი ბოისა და დვალიშვილის პერსონალური შენიშვნა, ბესოლეჟავას ორი ქულა და თუმცა კარგი იყო ეს ყველაფერი, შეიძლება სამქულიანით აღმოჩნდეს ეს შეტევა, მაგრამ ბესოლეჟავასგან ჩვენ სხვა სამქულიანებს ველით. ასევე პერიმეტრის მოთამაშეებისგან. მხოლოდ ეს შეძლებს შეცვალოს სურათი, რომელიც რა თქმა უნდა ოლიმპის სასარგებლოდ იხატება. და მე მგონი ახლა უკვე აი ამ მაყურებელთა შორის რომლებთა უმრავლესობა კიდევ ერთი სროლა ძალიან რთული მდგომარეობიდან ფაცაციასი და სამქულიანი ზუსტი აღმოჩნდა. რომლებთ უმრავლესობა არმიელებს გულშემატკივრებს, მე მგონი მიუხედავად იმისა, რომ ისინი ბოლომდე კომოგებენ, მათ შორისაც არ მოიძებნა ისეთი ვისაც რაიმეს წარმატების შანსიანი იმედი ექნება. წივწივაძემ ყოჩა კარგად თამაშა ბეკამ, ესეც სპორტული ოჯახის წარმომადგენელი, ჩვენ ჯგერენაიაზე ვისაუბრეთ, რომელიც დიდებული მწვრთნელისა და კალათბურთელის შვილია და მისი ძმაც ასევე საკმაოდ კარგად თამაშობს და კალათბურთზე თამაშობს და ჩვენ თქვით სწორედ ბეკა წივწივაძეზე, რომელიც საფეხბურთო საკალათბურთო ოჯახის წარმომადგენელია. ფარღალავასთან ჯარიმდებიან. ფაცაცია თუ მანამდე თენიაშვილი. მილოშევიჩი ბრუნდება. აკაკი დვალიშვილის ნაცვლად ტასს უკრავენ, ეს აკაკი დვალიშვილსაც ეხება და ალბათ მილოშევიჩსაც, რომელსაც ავანსად იციან, რომ ეხლა ის დაიწყებს მეორე სართულზე ბობოქრობას უკრავენ ტასს. ეხ მილოშევიჩი ჩაერთო თამაში, ეს კალათბურთელი მოგესალმებით, ჩარშან შემოუერთდა ჩვენ ჩემპიონატს. ამასობაში წივწივაძეს როგორც იქნა წავიდა სამხულიანით ხორცთან, ყოველ შემთხვევაში ამჯერად ზუსტი გამოდგა მისი ეს როლა და 47-21 გახდა ანგარიში, 3 წუთი რჩება მეორე მეოთხე დის დასრულებამდე და ვსაუბრობთ იმაზე, რომ მილოშევიჩი შარშან სოხუმის რიგებში გამოჩნდა და პლეი-ოფისთვის დაიმატა ვაჟა კვარაცხელიას გუნდმა. ეს კალათბურთელი, თუმცა შემდეგ უკვე მომავალი, ანუ მიმდინარე სეზონიდან უკვე ოლიმპის მაისური მოირგო, მოეწონათ რა ეს კალათბურთელი ოლიმპის სამსწავლო შტაბის წევრებს და საკმაოდ წარმატებითაც გაამართლა მან იმედები და მასზე გაცემული ავანსები გუნდის ერთ-ერთ ლიდერად ჩამოყალიბდა ეს კალათბურთელი და პრაქტიკულად ცენტრ ფორვარდის პოზიციაზე მგონი საქართველოს ჩემპიონატში ერთ-ერთი საუკეთესოც არის თლიანად. არა მარტო თავისი გუნდის რიგებში, ამასობაში 47-21, 2 წუთი 22 წამი რჩება პირველი ტაიმის დასრულებამდე. ოლიმპის გუნდის შემადგენლობაში ყველაზე შედეგიანი 11 ქულით ლევან ფაცაცია, ასევე ყოფილი სოხუმელი და კიდევ ერთი სოხუმელი ჯგერენაია არმიის გუნდში. 10 ქულით არის ყველაზე შედეგიანი. რაც შეეხება სოხუმზე ვისაუბრეთ და მოდი ვთქვათ, რომ ეს გუნდი მეხუთე ადგილისთვის იბრძვის, ყოველ შემთხვევაში აქვს ამის შანსი და რუსთავთან გამართავს უკვე ერთი შეხვედრა მთლიანად და რუსთავთან გამართავს ამ შეხვედრას ზეგ. ხოლო განმეორებით შეხვედრები აქ ადგილობრივმა საჯმა ინფორმატორმა კახაგელაშვილმა გამოაცხადა, რომ გაიმართება ხვალ სპორტის სასახლეში 2 საათზე და 8 საათზე. შეიძლება დაიბადოს კითხვა რა, რატომ 2-ზე და 8-ზე. საქმე იმაშია, რომ ქუთაისელები თამაშობენ და მე უნდა მიასწრონ მატარებელს, რომ ჩავიდნენ ქუთაისში იმ მესამე მატჩის გასამართლებლად, რომ უფრო მეტი დრო დარჩეთ მომზადებისთვის. რაც შეეხება გია კაზანჯიანს, რომელიც გახლავთ ოლიმპის გუნდის მწვრთნელი, საკმაოდ პერსპექტიული, ახალბედას უკვე ვერ დავარქვევთ, ახალგაზრდაც, ნუ რა ვქნათ, შუა ასაკშია უკვე, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს, სხვადასხვა ასაკობრივი ნაკრები გუნდის მწვრთნელი იყო და ეხლაც არის. მაგა გუპატაძე ასევე გამოცდილი მსაჯი, ერთ-ერთი საუკეთესო მსაჯი, არა მარტო გოგონათა და ქალთა, მას გოგონას ვეძახი მაინც, არამედ საერთოდ ევროპის ჩემპიონატზე საჭთა შორის, ვინც ევროპის ჩემპიონატს ემსახურება და ჩვენ გია კაზანჯიაზე დავიწყეთ საუბარი და შეიძლება არ ვთქვათ თემურ აბულაძეზე, რომელიც მისი ასისტენტია და დიმიტრი ჯაკობოვზე. ხოლო რაც შეეხება კოტე ტუღურს, მას მხარს უმშვენებს საქართველოს დამსახურებული მცველი ვაჟა მხეიძე, ძალიან გამოცდილი, რომელიც წლების განმავლობაში იყო ქართული კალათბურთის სათავეში ლევან მოსაშვილთან ერთად, ამ დიდებულ პიროვნებასთან ერთად
და ამასთან ერთ-ერთი მცდელი ანატოლი ანუ ბულბა ბერიშვილი. აი წიწივაძემ ახლა სამქულიანი ჩააგდო, ორქულიანი ჩააგდო. აბა ნახოთ 7 ქულა, მანე 7 ქულა, სულ რამდენიმე წუთში აიღო. 47-23 და წიწივაძის სამქულიანი შემდეგ იყო ლეჟავა, რომელმაც ესრულა. გვეგონა რომ ეს ჩავარდებოდა. ახლა მილოშევიჩი ვერ ჩააგდო და საწყენი ბურთი დაკარგა ძალიან დასანანი უბრალოდ ბესიკ ლეჟავას, რომელიც ახლა ედაება მსახს, მაგრამ ბერეკაშვილი იმდენად გამოცდილია, რომ არ შეიძლება მასთან დავა. არ არსებობს, რომ მან რაიმე ისე შენიშნოს, არასწორად ან არაობიექტურად აღნიშნოს. ძალიან სწრაფი შედევა ბექა წიწივაძის პასი, ჩინებული ჩანაფიქრი. აი ასეთი პასებით გიორგი გახსოვს რამდენიმეჯერ ჯგერენაიას ჩაატენინეს ბურთი და ეს პასი ამათლებს ყოველთვის. აქ მიქელაძე დაჯდა, მიქელაძე ირაკლი, ესეც ახალგაზრდა გალათბურთელი, ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა, საკმაოდ ხშირად გამოიჩენს ხოლმე თავს შორი მანძილებიდან ხორცნით. დღეს მართალია ამით ვერ გამოიჩინა, ვერ დაგვამახსოვრა თავი. აქ გამყრელიძე, არა წივწივაძე ცდილობდა, გამყრელიძე ჯერჯერობით სადარიგოდეს გამზია. შედეგის მიღწევა სამაოდ, მაგრამ ბურთი არ დაუგარგავს არმიას. ფარღალავა ძალიან ბევრს მოძრაობენ, ჯგერენაია დაბრუნდა. წივწივაძე, ფარღალავა, ჯგერენაია, ლეჟავა და ბოისა. დაიკარგა ბურთი, დაიკარგა ბურთი. ეხლა უკვე წუთზე ოდნავ მეტი რჩება პირველი ტაიმის დასრულებამდე. სტეინსოკი ბურთით ესტონელი ლეგიონერი ოლიმპისა, რომელიც ასევე ერთ-ერთი წამყვანი ფიგურაა ჩვენ ჩემპიონატის მთლიანად და რა თქმა უნდა ოლიმპის რიგებშიც მისი ტყორცნა არ გამოდგა ზუსტი და საპასუხო კონტრიერი სიცხებს უკვე თავდაცვის სამინისტროს გუნდი. წივწივაძის შემდეგ ფარღალავას ჰქონდა შანსი 3 ქულის ოპოვებისა, თუმცა მისი ტყორცნა არ გამოდგა ზუსტი, მაგრამ მიუხედავად ამისა არ მიუხედავად სასახელო უნდა ითქვას, რომ მოხსნეს მათ დროზე ეს ბურთი ფარიდან კვლავ უტევდნენ ისინი, მაგრამ კიდევ ერთი არაზუსტი ტყორცნის შემდეგ უკვე ბურთი რჩება ოლიმპის კალათბურთელებს და რაღაც სწორედ ისინი ახორციელებენ თავის შეტევას. ლევან ფაცაცია ბურთით, ნახოთ როგორ გაგრძელებას მოუძებნის ის ამ შეტევას. ფენეიშვილის სოკი და სოკზე ჯარიმდება თუ არ ვწდები ბესო ლეჟავა. 6.2 წამი. ცუდ შესვენება აიღო. გია კაზანჯიანმა ის გასაგებია. ის რომ ანგარიშია 47-23, 24 ქულას იგებს. ასეთ შემთხვევაშიც კი ჩვენ არ გვინახავს არც ერთი მცველი დაწყნარებული სახით. 24 კი არა 34 წრონებას. მაგრამ მე ამიტომ არ გავუსვი ხაზი ახლა ამ სიტუაციას. მან აიღო წუთ შესვენება არა ამ თამაშისთვის, არამედ მომდევნო მატჩისთვის, უფრო სერიოზული შეხვედრისთვის, სადაც 6-ამ შეიძლება გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდეს. ეხლა გაათამაშებს იმ კომბინაციას, შეეცდება იმ კომბინაციას, რომელიც მას მერე დაშირდება. აი ვნახოთ ეხლა 6 წელსა და 2000 წამში რა კომბინაციის გათამაშება შეუძლია ოლიმპს. რაც შეეხება არმიას, ის პირიქით შეეცდება ისეთ დაცვა დააყენოს 6 წელსა და 2000 წამში, რომ არ მისცეს 2 ქულის ჩაგდების საშუალება ან 3-ის. და უფრო მეტიც გიორგი ჩვენ ამდენჯერ გვინახავს განსაკუთრებით ამ ბოლო ხანებში. ნუ ეს რა თქმა უნდა მადლობა რეჟისორს. ვაჩენებს იმ მაყურებლებს, რომლებიც ან ოჯახის წარმომადგენლები ან ძალიან დიდი გულშემატკივრები არიან. მანდილოსა და ტრიო, მათ მადლობა რომ მოვიდნენ ამ თამაშზე დასასწრებად და ჩვენ გვინახავს რომ 6 წამში შეცვლილა საერთოდ მატჩის ბედი. 6 წამში როცა იგებს გუნდი, 6 წამია მას შემოაქვს ბურთი, მაგრამ ეს არ ეხება ამ თამაშს. ამ თამაშს არა, თუმცა არმიას ეხება. აქ არის რეპეტიცია. ახოთ რამდენად კარგად განახორციელებენ გია კაზანჯიანის მიერ მოხაზულ სქემას, ასე ვთქვა, თუმცა არმიამ შეძლო თავის დაცვა, ოლიმპმა კი დარჩენილ 6 წამში თქვათ ესე ის ამოცანა რომ კიდევ უფრო დაწინაურებულიყო ანგარიში. ის კომბინაცია კი გაათამაშეს, მაგრამ არ ჩავარდა. თავისუფალი ტყორცნა იყო, არ ჩავარდა. დასრულდა პირველი ტაიმი, ბატონო-ჯამლეთ, შევისვენოთ ცოტა ხანი ჩვენც, ნუ სამწუხარო თამაში ისეთი არა ალბათ, რასაც მოვლოდით ამ ორი გუნდისგან, მაგრამ
იმედი დავიტოვოთ, რომ დარჩენ დროში გაცილებით უფრო დრამატული და საინტერესო იქნება ამ გუნდების დაპირისპირება. არ მეგონა ესე უსუსუა თუ ის დამაშება. ვერავინ ჩააგდო.